საქართველოს გასათავისუფლებლად და საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. გორში ეროვნული საბჭოსა და მოსახლეობის შეხვედრაზე ზურაბ ნოღაიდელის გამოსვლის დაწყებისთანავე დარბაზი პროტესტის ნიშნად რამდენიმე ადამიანი მობატოვა. ნოღაიდელის მოწინააღმდეგე გორელები ამბობდნენ, რომ მათ კითხვების დასმის საშუალება არ მისცეს და დარბაზით სწორედ ამ მიზეზით დატოვეს. მაინტერესებდა უბრალოდ, მაგრამ როცა საწინააღმდეგო შეიძლება დაუსვა შეკითხვა და კითხვის დასმის უფლებას არ გაძლევს. დავაპირე ლაპარაკი და ლელა გაჩუმდი და გავჩუმდი და გამოვედი. არ გამოგვაძოვეთ, წამოვედი, იმიტომ რომ მოღალატის სფერა მე არ მინდა. იმიტომ რომ მოღალატია. ორი შვილი და ქმარი ერთ დღეს ბომბების ქვეშ მომიკლეს. აბესრად მახვევია მე ამ ხმისთავზე. მე უპატრონო ხალი და სახში. გადი გარეთკენა, გადი რა გზახრივა. სანამ ნოღაიდელი თავის მომხრედ დარბაზში რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესებაზე ესაუბრებოდა, დარბაზიდან გასული მოწინააღმდეგეების დარწმუნებას შენობის გარეთ ნოღაიდელის თანაგუნდელი ლადო ბოჟაძე ცდილობდა. რაც აქ მომისვენა იცი ვარძელაშვილი. ვარძელაშვილი ორის დროს ჩემს გვერდით იდგა. სად იდგა? გორში იყო. სად იდგა? სააკაშვილი იყო მანქანისტო შემზრალი და ვარძელაშვილი გმირისყადრა. ნოღაიდელი არ ჩამოვარდა გორში. ქორის კინოთეატრ გამარჯვებასთან შეკრებილი ნოღაიდელის მოწინააღმდეგეები ბრალდებების მიუხედავად უარყოფდნენ, რომ ისინი ნაციონალური მოძრაობის წევრები და მხარდამჭერები იყვნენ. თუმცა ეროვნული საბჭოს წევრები დარწმუნებით ამბობდნენ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ მოწყობილი პროვოკაცია იყო. თქვენ კარგად იცით, რომ სინამდვილეში იგეგმებოდა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პროვოკაცია, როგორც ჩანს, მაგრამ მე შეეშინდა თუ რა მოხდა ხელისუფლებამ ის ყველაფერი გადაიფიქრა და გადაიტანა ყველაფერი რამოდენიმე გაუბედურებულ ქალბატონზე. საათნახევრიანი შეხვედრის შემდეგ საბჭოს წევრებმა გააკეთეს განცხადებები, რომ გაძევებული ქალბატონების გარდა დარბაზში კიდევ იმყოფებოდნენ სამოქალაქო ფორმაში გადაცმული სპეცსამსახურის თანამშრომლები და გამგებლების რწმუნებულები. ეროვნული საბჭოს ლიდერები გორში შეხვედრის დასრულების შემდეგ სურამში გაემგზავრნენ.